ლევან სამუშია კოალიცია ძლიერი საქართველოსთვის ერთ-ერთი ლიდერი. მოგესალმებით ლევან, მადლობა იმისთვის რომ გვითმობ დროს და იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. ლევან, პირველი კითხვა მინდა დაგისვათ ივანიშვილის სანქციების საკითხთან დაკავშირებით. აი, როგორ ფიქრობთ, რა ფასი შეიძლება ჰქონდეს სანქცირებულ ხელისუფალს ქვეყნისთვის, იმიტომ რომ არავინ არ იცის შტატები როდის მიიღებს ამ გადაწყვეტილებას, ეს იქნება არჩევნებამდე, ეს იქნება არჩევნების შემდეგ. რა არის ფასი და ის რეალობა, რომლის წინაშეც შეიძლება აღმოჩნდეს ეს ქვეყანა დასანქცირებული ხელისუფალის პირობებში? მადლობთ, არ უნდა მოგესალმებით, მადლობა მაყურებელს. დასანქცირებულ ხელისუფლებაზე საუბრობთ, მაგრამ ეს გასტანს 26 ოქტომბრამდე და 26 ოქტომბრის შემდეგ ხელისუფლებაში არ გვეყოლება რუსული ხელისუფლება. ამიტომ რომ აქედან გამომდინარე, ამაზე ნაკლებად სანერვიულო იქნება ჩვენი ქვეყნისთვის 26 ოქტომბრის შემდეგ. ხოლო 26 ოქტომბრამდე და ამ წლების განმავლობაში რუსულმა ხელისუფლებამ რა ზიანი მოუტანა ჩვენს ქვეყანას, ეს არის აუნაზღაურებელი, რეპუტაციული ზიანი, ფინანსური ზიანი, ყველანაირი ზიანი. ადამიანებს ერეკებიან ქვეყნიდან პირდაპირ შეიძლება ითქვას და დაიცალა ქვეყანა საქართველოს ჩვენი მოქალაქეებისაგან. მართლა რომ ამათი პოლიტიკაა საქართველოს ქართველების გარეშე, იმიტომ რომ მაქსიმუმს აკეთებენ ეს ადამიანები. აქედან გამომდინარე, დიახ, სანქციებთან დაკავშირებით ჩვენი დასავლური პარტნიორები ამაზე იმჟელებენ, ბუნებრივია, მეწინასწარ ან ამ შემთხვევაში პროგნოზებს ვერ გავაკეთებ, მაგრამ დარწმუნებული ვარ 26 ოქტომბრის შემდგომ საქართველო იქნება ქართულ რელსებზე და ევროპულ რელსებზე, რასაც ქვია, და ეს იქნება მშვიდობის, ქვეყნის წინსვლისთვის უმთავრესი რამ. და ამაში ძლიერი საქართველო და ნომერი 9 მიიღებს უპირველეს ყოვლისა გადამწყვეტ ამ შემთხვევაში როლს ითამაშეს. არ უნდა, მე მინდა გითხრათ, რომ მე დღეს დავრუნდი სამეგრელოდან. დაახლოებით 8 დღეა სამეგრელოში ვარ, ყოველ დღე შეხვედრები მაქვს სამეგრელოში, მოსახლეობასთან, სოფელში, ყველგან, სადაც შეიძლება ითქვას, ჯერ ამაყივარ იმით, რომ წარმოუდგენლად პოზიტიური განწყობა არჩევნებთან მიმართებაში, მოლოდინი და ცვლილებების განწყობა, აი სრული პასუხისგებლობით ვაცხადებ, აი დამუხტული ვარ, ჩამოსული, ცოტა ხნით წამოვედი, ისე ვიგდაბრუნდები, ისეთი მოლოდინია ცვლილებების ჩვენი მოქალაქეების ამეგროში, ყველა რაიონში სადაც ხვდებოდი, ყველა ელოდება რომ არჩევნები როდის იქნება, რომ ერთხელ და სამუდამოდ ეს რუსული სირცხვილი რაც გჭირს დასრულდეს ამ ქვეყანაში საარჩევნო ურნებთან დაკავშირებით. ასევე არის უდიდესი გაჭირვება ხალხში. წარმოუდგენელია, მე შევხვდი ერთ ქალბატონს, უბრალოდ აი თვალებიდან არ ამომდის ამ ქალბატონის აცრემლებული სახე, რომ დამინახა, მელაპარაკა და იცით რა მითხრა, ანუ არის წარმოუდგენელი რამ იყო, რაც ამ ქალბატონმა მითხრა. ეს მეგრულად მითხრა, ღურას ნატრენგს კუავ. სიკვდილის ნატრობ შვილო, ღურას ნატრენგს კუავ, მითხრა, სიკვდილის ნატრობ შვილო და უბრალოდ ну ძალიან ძიმე იყო ამის მოსმენა ამ ქალბატონ, რაც ამ ქალბატონმა მითხრა და მივედი, მეთქი რა ხარ, როგორ ახარ, რაღაცა პენსიასო რა ვიღებო, ეს მითხრა, საჭმელი ვიყიდო თუ წამლებიო ჩემასახში, ის უკვე აღარ ვიციო. კაცი, გამკითხავი, ჩემი არ არის. იმ ადამიანს და მე მომიყვა მისი შესახებ, რამდენი იშრომა, რამდენი შექმნა ქვეყნისთვის, რამდენი და დღეს სახელმწიფოს მიგდებული ყავს ეს ადამიანი. აინტერესებს, ანუ რა ვინმე ეს? ამასთან დაკავშირებით ვინმეს რამე? არა, არცეც არავის არ აინტერესებს. სამაგიეროდ, არა ვიცი, 10000 პენსიონერის პენსია ხელზე აქვს ჩამოგიდებული საათის ვარიანტში და დადიან, რომლებიც ზოგი უქონელთა რეესში იყო გაფორმებული, სანამ ხელისუფლებაში მოვიდოდა. დიახ, ჩვენ ამ ქალბატონ პენსიონერს და სხვა პენსიონერს ვეუბნები და ვპირდებით, რომ პენსია იქნება 1000 ლარი, მაგრამ ეს პენსია შეიძლება არ იყოს საკმარისი. მაგრამ ამ ადამიანებს ჭირდება მომავლის იმედი, რომ მათი სიბერე იქნება შედარებით უზრუნველყოფილი. 1000 ლარი შეიძლება არაფერი არ არის, მაგრამ ამ ეტაპზე ძლიერი საქართველო ამბობს, რომ ასე იქნება. ახალგაზრდებთან დაკავშირებით მინდა გითხრა. ხალხი სოფლებში დავდივოდი. დაცლილი, არა მარტო სამეგრელოში. ყველგან დაცლილი, ახალგაზრდობას ვერ ნახავ. ერთმა გამომხედა და ლაპარაკობდი და ახალგაზრდასო ახო ვერ ნახავ. არა და წლების წინ აკაურობაო, ჩქებთაო აქ სიცოცხლე და ახალგაზრდობას აქ ვერ ნახავ და ხალხი ტირის ამ ყველაფერზე. უკვე ტელეფონები გვაქვს, ჩვენც ვისწავლოთ, ძალიან მოხუცი ადამიანი იყო, რომ როგორ დავილაპარაკოთ შვილებს და შვილიშვილებს საზღვარგარეთო. აი ეს მოიტანა ამა და ჩვენ ამ ახალგაზრდებს ვეუბნებით, რომ ახალგაზრდებს საქართველოდან გასაქცევი არ ექნება და ეს ემიგრანტები საქართველოში უნდა დაბრუნდნენ. სამსახურთან და სამუშაო ადგილებთან დაკავშირებით ხო კატასტროფა. აი მაგალითად ზუგდიდში ხო 20000
უმუშევარი 26000 სოციალურად დაუცველი, აი შეიძლება ცირეთ იმაშებოდი ახლა ზუსტად დაახლობით ესე და რატო ხალხო რის გულისთვის ანაკლი სპორტი უნდა აშენებულიყო, ხო? დღეს უნდა ყოფილიყო სოფლიოში უდიდესი გემები უნდა შემოსულიყო. ანაკლი სპორტი უნდა ყოფილიყო. ის 200000 სამუშაო ადგილი რომელიც ქვეყანას ამოუღეს ჯიბიდან და მოპარეს, საწავიდა. საწავიდა და ამათი კორუფციულ სქემებს შეეწირა. პირდაპირ გეუბნები და ეს ყველაფერი დაბრუნდება და ეს 200000 სამუშაო ადგილი ძლიერ საქართველოს ჩვენ საუბრობთ რომ შეიქმნა და მთავარი რა არის მინდა გითხრათ, სოციალური და სოციალურად დაუცველებს. ჯერ ხო გააღადაკე ეს ადამიანი და ყველაფერი გააკეთე. მერე ნუ არ წყულზე ფეხს აჭერ და ეუბნები რომ ამ დახმარებასაც მოგიხსნი, თუ მე ხმას არ მომცემ. აი ეს მივიღეთ სამწუხაროდ, აი ეს მივიღეთ და ეს უბედურება მივიღეთ, მაგრამ მიუხედავად ამისა, ეს რასაც წყვები პოზიტიური ენერგიით იმით დავბრუნდი რომ ყველა არის მოლოდინში 26 ოქტომბრის. ყველა ელოდება ცვლილებას. და ჩვენ ვეუბნებით, აი ჩვენი კოალიციის სახელით საუბრობ, ბუნებრივია რომ არ გაგიცრუებთ არც თქვენგანს იმედებს. ვიცით რომ წინამთავრობა იმის წინამთავრობებიდან ბევრი გაგიგიათ, ბევრი დაუპირებიათ და ამიტომ შეიძლება გული აცრუებული გქონდეთ. ჩვენ რასაც ვაპარაკობთ, იმას ვაკეთებთ. აი მაგალითად უნდა ჩალენჯი ხა. თქვით ჩვენა პარტიის თავმჯდომარე მამუკა ხაზარაძემ თქვა გააკეთა. ანუ ჩვენ ამას გავაკეთებთ. ჩვენ ამის გაკეთება შეგვიძლია. სამუშაო ადგილებიც იქნება. 1000 ლარი პენსიაც იქნება. თავარი რაც არის, ევროკავშირის წევრი ქვეყანა გავხდებით. ჩვენ დღეს გვაქვს უნიკალური შანსი ქვეყანას, რომ გავხდეთ ევროკავშირის წევრი ქვეყანა რუსეთის დავალებით. რუსული ხელისუფლება მაქსიმუმს აკეთებს, რომ საქართველო არ გახდეს ევროკავშირის წევრი ქვეყანა. არის ახლა სერგო ორჯონიკიძის შემდგომ, რა ვიცი, ესეთი მავნებლობა თუ რა შეიძლება, მე რაც მოყვა კომუნისტური რეჟიმი და ეს უბედურება, რამე თუ შეიძლება იყოს და ბოლოს გვირგვინად, რასაც გაბრაზებულია ხალხი პირდაპირ მინდა გითხრათ. ბოდიში, აი ამას ბოდიში დაკავშირებით ყოველი მეორე თავის პრობლემებზე რაბენ საუბრობს, ხო? ბოდიშთან დაკავშირებით ყოველი მეორე მეუბნება რომ შეურაცხყოფილია. ყველა მას მეუბნება რომ ვისო რუს მოუხადოთ, ხო? ბოდიში და ნუ ჩვენი გმირების სახელები ბევრმა თავისი ახლობელი გაიხსენა აფხაზეთში დაღუპული და რაღაცა. ამასო ბოდიში მოუხადოთ, ხო? ეს ხო ჩვენ გვინდა თუ გვინდა მშვიდობა? დიახ, ჩვენ ჩვენს თანამოქალაქეებთან, აფხაზებთან, ოსებთან გვინდა მშვიდობა, შერიგება, მაგრამ ის განცხადება რაც იყო, ეს იყო ღალატი სახელმწიფოებრივი, სხვა მეტი არაფერი არ იყო. ეს იყო რუსული თამაში. სათა საიდან გაკეთდა? ანუნა, გაკეთდა გორიდან, მიზან მიმართულად. სადაც გორში რუსული ტანკები დაგრიხინებდნენ. და სხვა მკითხვა, საიდან გაჩნდა 1 საათში და 2 საათში რუსული ტანკები მოპრინდნენ? საიდან გაჩნდნენ? და ვინახიარა რომ წინასწარ პუტინმა თქვა რომ წლების განმავლობაში ამზადებდა საქართველოს წინააღმდეგ ოპერაციას. ჰაგის სასამართლომ ეს დაადასტურა, მაგრამ არა რუსული საქმე უნდა გააკეთოს ამ ხელისუფლებამ, მაგრამ 26 ოქტომბერს ამ სირცხვილს აუცილებლად დავასრულებთ. ამ სირცხვილის დასრულების ავანგარდში იქნება ძლიერი საქართველო. აი ამას სრული პასუხისგებლობით პირდებით და იცით რა არის? უნდათ რომ გააღვიონ მოსახლეობაში ნიჰილიზმი, მაინც არაფერი არ გამოვა, მაგრამ ხალხი ყველაფერს ხვდება. არა ჩემო მეგობრებო, ყველაფერი გამოვა. თავარია თქვენ მოხვიდეთ არჩევნებზე, დააფიქსიროთ თქვენი პოზიცია და ეს ხელისუფლება თქვენ პოზიციას ვერ გადავა ყველანი არჩევნებზე, ყველანი საქართველოს ინტერესების დასაცავად. აი ეს არის უმთავრესი. კი ბატონო, და აი ბოდიშთან დაკავშირებით ლევან, თქვენ ახსენეთ მოსახლეობის პოზიცია, მაგრამ აუცილებლად მინდა გკითხოთ, აი ომის და მშვიდობის პროპაგანდა როგორ მიდის ამ მრჩევლამდე? ამაზე რას გეუბნებიან, აი როდესაც ხვდებიან პირისპირ კომუნიკაციის დროს, რა არის მათი ძირითადი კითხვები? აქვთ თუ არა კითხვები ამ საკითხზე, მათ შორის აი უსაფრთხოების კუთხით, რომ აი რა არის მთავარი უსაფრთხოების გარანტი ამ ქვეყნისთვის? მთავარი უსაფრთხოების გარანტი ამ ქვეყნისთვის ჯერ ერთი ეს არის ევროკავშირი და ყველამ კარგად იცით რაც არის ამ ქვეყნის უსაფრთხოების გარანტი. რუსეთი რისი გარანტია კი ვიცით? სიკვდილის, ტერიტორიების დაპყრობის. რა მოიტანა რუსეთმა 1800 პირველი წლიდან დღემდე? ერთი კარგი ვინმემ დაასახელოს ხალხო, ერთი გვითხრას ვინმემ? არაფერი. დახლეჩვა, ავტოკეფალია წაართვა ჩვენს ეკლესიას, ყველაფერს ამოძირკვა ცდილობდა ქართულს, რასაც ყია ქართული რაც შეიძლება ყოფილიყო. თქვა მართმადიდებლობაო, ერთმოწმუნეერიო, ერთმოწმუნე კი არა, ვინ წაართვა ჩვენს ეკლესიას ავტოკეფალია, ვინ ხურავდა ეკლესიებს?
და ასე შემდეგ არ მინდა ხმა ისტორიაში ჩავიდე და შევიდე. ხო და ეს არის ჩვენ და რა შეეხებს შიშის კულტივირებას, რასაც ფიქრობენ, თითქოს ომი უნდა ოპოზიციას. ჯო ძლიერ საქართველოს უნდა პირველ რიგში მშვიდობა. და მშვიდობა არის ევროკავშირში. ძლიერ საქართველოს უნდა ქართული საქმის კეთება. და ქართული საქმის კეთება არ არის არეულობა. პირიქით მშვიდობაზე ორიენტირებულია ქართული საქმის კეთება. აი ამაზეა ეს არის მთავარი და ჩვენ მოქალაქეები კარგად ხვდებიან. აი ამ რუსულ ფანდებს პირდაპირ შეიძლება ითქვას და ხრიკებს, რომ საზოგადოება უნდათ რომ დააშინონ, მაგრამ არა ეს რუსეთი არა. აქ ამაყი ქართველები არიან, ამაყი საქართველოს მოქალაქეები არიან, რომლებიც საკადრის პასუხს გაქცევენ არჩევნებზე. მშვიდობით, მშვიდობიანად, მხოლოდ და მხოლოდ საარჩევნო ურნებთან რუსული ხელისუფლება დამარცხდება. აი ამაში ვარ ღმა დარწმუნებული და ბოლოს მინდა გითხრათ, რომ ძლიერი საქართველო არის საქართველოს მოქალაქეების გვერდზე, ძლიერი საქართველო არის ძლიერი საქართველოსთვის და ნომერი 9 არ დაგავიწყდეთ. აი ეს არის მთავარი გზავნილი ჩემი.